dem shudo bisa kartulebo ese igi vagzeleb me chems video blogs romsats sataurad aks iberis gamtsqnebisatvis chem shlovidan gamomdinare me kidev da kidev upro metad vtsdilob ro kidev upro gavagiavo es tema vinaidan chven kartulebs dro agara guak imisatvis rom kidev imarchielot me bevjer მითქვამს რომ ეს საუკუნე იქნება სურპრიზებით სავსე, რომ ეს იქნება დიდი კატაკლიზმების პერიოდი და რომ ეს არის პრაქტიკულად რომ ეს უკვე დაიწყო 2017 წლიდან, ეს ადრეც რა თქმა უნდა იყო დაწყებული, მაგრამ კონკრეტული წელი ყველაფერს აქვს თავისი ესე იგი მოსამზადებელი პერიოდი. Ამიტომ ჩვენ უკვე დავიძარით მკვდარი წერტილიდან, რომელიც ნელ-ნელა, მაგრამ პერიოდულად მიდის თავისი ზენიტისაკენ. რატომ? იმიტომ რომ მზის ამოსავალი წერტილი, რაც წინა ვიდეოებში ვთქვი, რომელიც არის აღდგომიდან, სიტყვა აღდგადან გამომდინარე, რომელიც წინა რენაში, ანუ მარგალურ ენაში, ანუ ლაზურ ენაში, ანუ ქრისტეს ენაში არის getand. Ამაზე არამარტო მე ვამბობდი და ვამბობ, არამედ ამბობდა ჩემამდე კიდე ბევრი და მითმეტეს მთელი სოფლიოც. მინდა დავიწყო გერმანელი ფილოსოფოსის მეცნიერებათა დოქტორის სიტყვებით. 21 საუკუნე მეცნიერების აზრით არის დიდი სიახლეების საუკუნე. ეს ასწრული განწყული იქნება დიდი აღმოჩენებით, ისევე როგორც არქეოლოგიურ, ასევე მეცნიერების თითქმის ყველა დარგში. შესაძლოა ყველაფერი შეიცვალოს. მათ მიღებული დებულებები თავდაპირა დადგეს, აღმოჩნდეს ქუჩი და დამპირისულიად ათლებული. ახალ საუკუნეს, მზის საუკუნეს და ოქროს ხანის დროსთან ერთად შესაბერისი იდეების დანერგვა. განსაკუთრებულად მნიშვნელოვანი ეს საუკუნე, რადგან ის არის ახალი ათასწლეულის, ახალი ეპოქის, თეთრი ხანის დასაწყისი, საიდანაც იქნება კაცობრიობის შემოგვრება ღმერთისაკენ, შეხარებებისაკენ. და გახსოვდეთ, ყველა რელიგიისა და სარწმუნოების მქონელმა, ერთი ერთია ქვეყანასა, ზედა და მხოლოდ ქრისტეში ერთიანობა გადაგვარჩენს ღვთის შვილებს. გაზეთის შპიგელი 2001 წელი 1 იანვარი გერმანია. ეხლა მე შევეცდები, მეგობრებო, კიდევ უფრო გავხსნა ეს ინფორმაცია, თუმცა მე ბევრი უკვე გავხსენი ისეთი ინფორმაცია, რომელიც მთელი 180 გრადუსით იყო და გარდატეხილი მნიშვნელობები იყო, არამედ უფრო სწორედ გარდამოსული ჩვენ დამი, რომელიც იყო დამალული ზემოთ, მერე მოვიდა პერიტონისა ქვემოთ ამ დედამიწაზე და იფლა და გავხსენით, ხო? ნელ-ნელა. კიდევ ისევ და ისევ მე მინდა თქვენი, ასე ვთქვათ, ყურადღება მივაპყრო იმისაკენ, თუ რასაც ქვია ეს იბერიის გაბრწყინება და რომ ეს არის ქრისტეს ქვეყანა და ეს არის ქრისტე ამ საქართველოს ძველად, ანუ მისტიკურად, უფრო სწორედ ეზოთერულად, ის რაც შეთხზეს იმ დროს, რაც საჭირო იყო, პირდაპირ ვთქვათ, ეს არის ქრისტეს ქვეყანა, ვაჟის ქვეყანა, ვაჟიშვილის ქვეყანა. ვინაიდან ჩვენ გვაქვს ეს ასე ბერე, ლაზურში არის ვაჟიშვილი, წერტ ვაჟი. რა უნდა იყოს ახლა ეს ვაჟი სიტყვა? ჩვენ თუ დავაკვირდებით, ახლა მე ბევრი სიტყვა შეიძლება ჩამოვაკოპციალოთ, მაგრამ არის ეს აუცილებელი, თქვენ თვითონ ცოტა იფიქრეთ, ცოტა დააკვირდით ყველაფერს და თვითონ თავად მიხვდებით. იმიტომ რომ მე ამას იმიტომ გეუბნებით, რომ კი დაკენკილა და დაღეჭილად, მაგრამ ბევრს, რა თქმა უნდა, გონებაც გაგეხსნა, ბევრი ფიქსას დაიწყებს და ეს კარგია, როცა ფიქს დაიწყებს ადამიანი, იმიტომ რომ მკვდარი უჯედებს, რო ძინავს და ის რო გაიგვიძებს, ეს არის ყველაზე უკეთესი. ვინაიდან ამ სერიალებისაგან, პოლიტიკისაგან, ამ შოუებისაგან ტვინი კვდება, ტვინის უჯედები იძინებს და ეს ჭირდება სწორედ იმ ეშმას, არ მიდი ახლა ეშმას უკან ვინ დგას, რა დგას, თქვენს კარგად მიხვდებით, და ამ მკვდარმა უჯედებმა რო გაიგვიძოს, ეს არის ყველაზე დიდი უებარი წამალი. ამიტომ თქვენ ცოტა ეფიქრეთ. მე ხა ერთ იმას დავწერ და პირდაპირ დაგიწერთ ახლა ამ სიტყვას. ეს არის ბატონობა ვაზი. იგივე ვაზი. ეს არის იგივე ვაზი. არის აქ, ვინაიდან ნახეთ როგორ არის
B, J, A არის M-ზე. M-ზე. Ეს არის ბჟაზი მარგალურად. Მაგრამ დააკვირდით ზის სიმბოლო. ზის სიმბოლო ახალ ენაში როგორ გადავიტანეთ. Bza. Diye hatırlıyorum. Zogan Biblia şiari palme bir spotlebi. Çön tanaris bza. Rasats margalurat ve zahid. Ba i a. Ama skadavut. Ayyaz. Hedav batan uğraşıya sakin. Sadak damadur informatsiye. Am bzas ve zahid ba iyaz. Bja arism ze. Magram es da es kavayetiyani da j şevçualit. J შევცვალეთ ზთი. აქაც იგივე პრინციპით J შევცვალეთ ზთი და გამოვიდა ბაზი. ეხლა კიდე მივიდეთ კონკრეტულად იმასთან რა ქვია. თვითონ ეს ვაზი რას ნიშნავს? თვითონ ეს ვაზი რას ნიშნავს? ვაზი კიდე ხომ ვერ გავიგეთ, ვაზიც ვერ გავიგეთ. რა არის ვაზი? დაგვიდით. Ეს არის ბატონებო ლაზი. Და ეს სწორედაც რომ დაგვიდეთ ახლა საერთოდ შეიგრძნე ლაზურ ენაზე, მხოლოდ ამ მხოლოდ ლაზურ ენაზე ბერე არის ვაჟი. გამიგეთ? გესმით ახლა აი ნახეთ როგორ ხდება ეს მთელი ასე ვთქვათ მესიაკონების მიერ დადგენილი დროთა განმავლობაში ფორმირებულად ფორმაციას აკეთებდნენ ენისას, მაშინ ერთიდან მეორე შენიღბავდნენ, მეორედან მესამე შენიღბავდნენ და მაგრამ ძირი არ იკარგებოდა. მაგრამ ძირი იმისათვის რომ უნდა ჩაიხედო იმ ძირში, რადებს სიტყვის ძირში და სიტყვის ძირი როგორც გითხარით მარგალურად არის ნახე. ძირი ნიშნავს ნახეს. და მოდით ნახეთ, მივედო ნახეთ ბერე. რამ შეჭამა ბერე? Vazma çama bere, vazma çama bere, da lazma şoba bere. Şva bere. Yeşua. İsra cina video uşi gitar. İsra tutko zibritu adari Yeşua, anu Yaşua. Yaşua skidi ya, mesela ki gagzeli baba, zahan uşuyor zahir. Ben şimdi bak, kolana standart çivi savuru. Ყველანაირ ენაზე ვისაუბრო და ყველანაირ ენაზე აქვს ეს ინფორმაცია. ეხლა მოდით კიდევ ნახოთ ეს განვახცოთ უფრო სწორად. ჩვენ გვაქვს ასეთი რაღაცა. უცნაური, უცნაური რაღაცა, რომელიც თბილისში საჯარო ბიბლიოთეკაში კიდე ახსენი, სახში რომ მოვიდი, აქაც კიდე გავიმეორე, უფრო განვახცე, ეხლა კიდე უფრო განგიცოთ ამ ინფორმაციას. გვაქვს ასეთი უცნაურობა. Sklis kes kuyam, sxali, vaslis as vasli, atmis as atami da as nu nebismeri asia, kho? Gua gasqoeba mkholod am mkholod am khurzenisa da vazis nu sa ver gavige, sadari, nakhis davtsav da ase pirdav. Es ari khurzeni. Shemdeg aris vazi. O aris. Mere aris venakhi. Margalurad aris binexi da mosavas da mis aghebas qvelapers amas qvia tveli ai dagvidit 1 2 3 4 5 kid ra ari ekhla is batona 1 2 3 4 5 არც პირველი, არც მეორე, მესამე, მეოთხე, მე აბსოლუტურად, აბსოლუტურად განსხვავებული სიტყვებია. რა უნდა იყოს, ხომ უნდა ვიფიქროთ, არც ერთ ქვეყანას ასეთი რამე არ აქვს ხალხ. მხოლოდ ამ მხოლოდ ამაში, აი ამ ვაზში დევს ეს ინფორმაცია, თუ ყურძენში, თუ ბინეხში, თუ ვენახში, თუ თვალში. არ ვიცით, ხომ სადრა დევს, მაგრამ რაღაცა რაღაც ასწაული კითხება. დავიწყებ ახლა მე ის რა ქვია ეს მე წინა ვიდეოებში ვიდეოები მაშა ქვია აუდიოებში ახსნილი მაქვს. კარგად დეტალურად თანაც ბიბლიიდან სტროფების მაგ ბოტანიკა და ყველაფერი და ახლა ნუ გამაწოლებთ ამაზე პირდაპირ დავწერ გასაგებად. ეს არის ყურთ ზენი.
ხურის ძენი, ხურთძენი, ხურთძენი რატომ? იმიტომ რომ თმერტი როცა ამბობს მე ვინც მისმენს და ვისაც ესმის ჩემი, ჩემი სიტყვისა, ვისაც ესმის, ვინც აღიქვამს და დამიჯერებს. ის არის ჩემი ხურთძენი, ვინაიდან ესმით მათ ჩემი, ნათქვამი. ესმით და რო ესმით, ეს იმას არ ნიშნავს რომ მათო ხური დრო ესმის, არამედ გონება რომ ხარშავს იმას, რასაც გასწრის ინფორმაციას პირდაპირ. ღმერთი იმას რო აღიქვამ და ისე იქცევი როგორც საჭიროა ღმრთისეულად. გამიგეთ? ის არისო ჩემი ძე, სწორედაც რომ ამიტომ დაერქვა მათ ხურთძენი, მაგრამ ეს თ ამოვარდა. არიყო ეს საჭირო გასაიდუმლოების მიზნით ეს ამოვარდა, დაიკოდა სიტყვა. სიტყვა დაიკოდა. ერთხელ ჯაჯაინძებს შენიშვნა მოსა დაკოდილი არ არისო, არ არისო, სორიო. როგორ არ არის, სორი, როდესაც თითო ასოს ბატონებო დააკვირდით როგორ ამბობ, თითო გერას ვია ასო, ამას ვია ასო, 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 ასო. ეხა ხო იცით ასო რასაც ვქვი, ასო ამასაც ვია. ხო? მაგრამ მაგაცის არც უნდაც ვქვი. კულტურულად რა თქმა უნდა, ხო? მარაშია საქმე. და თუ ამას ერთს ჩამოვაჭით, ერთ ასოს. ბუნებრივია, სიტყვა დაკოდილი იქნება, სხეული დაკოდილი იქნება, ხო? ამიტომ ამას შეესტომა კი არ არის, პირიქით მე ზუსტად ვამბობ. დაკოდილია. დაიკოდა ეს სიტყვა. შესაბამისად იგივე არის იბერტ ძენი, რომლის შესაბამისი სიტყვა მეტი ტოლფასი სიტყვა ქართულ სიტყვებაში არ არის. როდესაც მე მესერბატ აკადემიას დაუსიკითხავ სიტყვა ყურძენი ამიხსენი და ოთხ დღეს მოგცემთ კი ვერ ამიჩნევს კაციშვილო. ვერ გახსნა, იმიტომ ვერ გახსნიდნენ საიდან, ვინაიდან ისინი კითხულობენ იმას, რაც უწერია წიგნში. და ამ წიგნში ყველაფერი წერია ტყვილი. და ეს არის მაგათი ღმერთი. ჩემი ღმერთი წიგნი კი არ არის. მიხვდები დაბა, ხო? შემდეგ მიყვებით გზას. ეს არისო თქვით ლაზი. ხო მარე ლაზი? კი ბატონო. ეხლა ამისად ეს რო განვაფცო, მე გადაგილი არ დამეტება როგორც ხედავ. ამიტომ ეს გადავიტანოთ ბოლოსთვის. ანდა თუნდა შეიძლება ასე იმას ახლა ჩავანაცვლოთ და პირდაპირ გავაგრძელებ მე ისინი იმას ახლა ისევ ჩამოვწე. ეხლა მოგცემთ უნიკალურ ინფორმაციას. როდესაც ჩვენ ვამბობთ. ვამბობთ კი არა, ეზოთერიაში და ბიბლიაში ძაცია საერთაშორის, რომ ყურძენ, ნუ ვენახში, თუ ყურძენში არ აქვს მნიშვნელობა. იგულისხმება სიმბოლურად, იგულისხმება იესო ქრისტე. ეს ეკლესია მონასტრებშიც არის ყურძვის ისინი რა ქვია ევანი და ყველაფერი ამოქარგული და ამოჩუქურთმებული და ყველაფერი, ხო? იესო ქრისტეს სიმბოლოა. მაგრამ საიდან მოდის ეს არიციან თავად? საიდან მოდის ეს? აი საიდან მოდის. ბაზი, ლაზი, ბაჟი და აი ამ სიტყვიდან აღებული ბერე. და თუ ეს არის, ეხლა მე დაგიმტკიცეთ იმას კიდე რომ ეს ლაზი არის თვითონ ვენახი. მაგრამ ნახეთ ეს ინფორმაცია სად ჩაფჩა შენ თუ ჩავტოვეთ. ამას აქვს კიდე მნიშვნელობა, იმიტომ რომ ჩვენ სადაც კი ვანათლებდით სხვადასხვა ერებს, ხო? იმიტომ იქ ვიტოვებდით. ვიტოვებდით ყველაფერს. თუმცა ყველაფერს არა.
გასაგები ჩვენ მოკონდა. გასაგები ჩვენ იენა, რა თქმა უნდა. გასაგებს სხვა სხვა დაუტოვებს. იგდებს ინფორმაცია, მაგრამ არიციან, ვერ ხსნიან. იმიტომ რომ ამენის იესოს ენის გარეშე ვერ გასს ვერ არის. ვენარა ვერანაირ ჭიშკარს, ვერანაირ კილობანს. დაგვიდა ხარუგა რუსულად. რუსულად როგორ ითქმის ეს? დაგვიდით ვინოградная лоза. იცით? კაი გონიათ, ხო? ვინოградная лоза. А то кви амаз лоза, май за майс, კაცო. ხედავთ რა შეესა? გავაგზავნოთ ახლა. აი ეს არის უკვე ფიცი ფიცი იმისა, რომ ეს ლაზი ეს არის ბაზი, მაგრამ არის ხურძენი. ხო? მაგრამ ეს ხურძენი არის თვითონ ბერე. აგერ დააგული. რომელსაც დღეს ვაზს ვეძახით. და ეს ქვეყანა კიდევ არის იბერია. აგერ ბატონო. ეს არის ვაზის ქვეყანა. ეს არის ლაზის ქვეყანა. ეს არის ვაჟის ქვეყანა. ეს არის იესო ქრისტეს ქვეყანა. წერ შემდეგს. ვენახი. ესეც მე უკვე ერთხელ გერა ორჯერ მასავკენ, მე კიდევ ვაკეთებ ახლა. ინფორმაციას ვიმეორებ, ვინაიდან ერთხელ, ორჯერ, სამჯერ, ოთხჯერ, ხუთჯერ, ათჯერ, ასჯერ იყო სათქმე, უნდა ვთქვა, ვინაიდან ერთხელ და ორჯერ ვერ გებულობს ადამიანი, ხდება ასეთი რაღაცა, რომ წიგნოში გადაიკითხა ერთხელ, შეიძლება რაღაცა ვერ შეა, მეორედ გადაიკითხა, უფრო მეც რაღაცას ნახავ, მესამეჯერ კიდე რაღაცას. ვენახი. ეს არის პირველი კოლხური ჯიშის წითელი ყურძნის სახელი. რომელსაც ჰქვია ვერნახი. ხა რას გეუბნებათ ეს ვერნახი? ვერ და ნახე, ხო? ორი სიტყვისაგან ვერნახე, ვერ გნახეო მე შენ, სად დამეკარგეო? გამიგეთ? მაგრამ ზუსტად ასეთი სიტყვა არის მეორე სიტყვა ვარძირა და ნახეთ ახლა რა გააკეთეს. ეს რ აქედან ამოაგდეს და ეს რც აქედან ამოაგდეს. აქ დარჩა ვენახი, აქ კიდე დარჩა ვარძია. ეხლა ვარძია რას ვარძირა, უფრო სწორედ მოდი ასე ვთქვათ, ესეც ორივე სიტყვისაგან შედგება. ვარძირა ეს ნიშნავს იგივე ვერ ნახე, ვერ გნახო, ასე ვთქვათ, ვერ ნახი და ვერ ნახო ერთ და იგივეა. იმიტომ იმ ვარძიას ისეთი ადგილი იყო, ეს იყო კატაკომბები იყო მაღალზე. გამიგეთ? თავშესაფარი. ისე დაიმალეო, რომ ვერ გნახო. გამიგეთ? ეს სიტყვა და ეს ერთ და იგივეა. და ესეც ისეთ უნდა დამალულიყო, რომ ვერ არ უნდა გვენახა ჩვენ 4000 წელი. წარმოიდგინეთ, და 4000 წელი გამთავრდა უკვე და ახლა ხედავთ ამას. უჩინარი გახდა ჩინარი. ანუ ჩინებული. გამიგეთ? და დარჩა ვენახი. ხო ხედავთ, ვერ ნახო და ვერ ვარძირა, ვერ გნახო, აქაც იგივეა. ამოაგდეს რ და რ. ეხლა რატო დაიტოვეს ეს ვენახზე? მაინც და მაინც.